გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი ისევ დაკარგულია მამუკა ჯიბლაძეს ახლობლები 11 ივნისის შემდეგ ეძებენის სახლიდან ორშაბათს მაია მიმინოშვილთან შესახვედრად გავიდა. თქვა, რომ დღის 5 საათისთვის დაბრუნდებოდა, თუმცა მას შემდეგ კვალი იკარგება. აღმოჩნდა, რომ ჯიბლაძემ ტელეფონი შინ დატოვა. მიმინოშვილი კი ამბობს, რომ ყოფილი თანამშრომელი დანიშნულ დროს მასთან შესახვედრად არ მისულა. მამუკა ჯიბლაძე გამოცდების ეროვნულ ცენტრში წლების განმავლობაში მუშაობდა. სწორედ მას ეკუთვნის კომპიუტერულ სისტემაზე ადაპტირებული საატესტატო გამოცდები. კატის პროგრამის დანერგვა. ჯიბლაძემ თანამდებობა მას შემდეგ დატოვა, რაც მიმინოშვილი დაკავებული პოსტიდან გაათავისუფლეს. ფაქტს დღეს უკვე გამოეხმაურა შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი, რომელიც ამბობს, რომ ამ შემთხვევის შესახებ ახალი დეტალები ჯერ ცნობილი არ არის.